სალამი, სალამი, ჩემო კარგებო, ჩემო ერთგულებო და მონატრებულებო, ძალიან დიდი ხანია. არდამიდია გაშლა, საჯარო გაშლა. ასე მიგატოვეთ და გიღალატეთ, მაგრამ დაგიბრუნდით ახლა. უბრალოდ დრო არ მქონდა ბევრი. ფაქტიურად არ მქონდა დრო და შესაბამისად ახლა შევეცდები, რომ რამდენიმე გაშლა მაინც ესე გავამზადო და დაგიდოთ, რომ ესე მიტოვებულები აღარ იყოთ, ხომ? ძალიან დიდი მადლობა ყველას, ვინც მწერს კომენტარებს და ასე შემდეგ, ხომ? ყველას ძალიან ძალიან დიდი მადლობა თქვენი პოზიტიური ენერგიებისთვის. მაშ ასე დავიწყოთ ახლა ჩვენ გაშლამ, გავაკეთოთ საჯარო გაშლა. იდეაში თემა, არ ვიცი რა თემაზე იქნება, რა თქმა უნდა ეს იქნება პირადი ურთიერთობები, ესე ვფიქრობ. ალბათ უმჯობესი იქნება, რომ თავად ტარო გვირჩიოს, რაზე გავაკეთებთ გაშლას, ხომ? კონკრეტულად რა თემაზე იქნება გაშლა და ნახოთ, შევხედოთ. მაშ ასე, ესე იგი იქნება გაშლა ერთ ვარიანტზე, შეგახსენებთ, რომ ეს არის საჯარო გაშლა და პირადი გაშლისთვის უნდა მომართოთ პირადად WhatsApp-ში ან Viber-ში მომწერეთ არდამირეკოთ ნომერზე 5111318 18 18 და ასევე ჩემს Facebook გვერდის მისამართზე Messenger-ში შეგიძლიათ რომ მომწეროთ. მოახდინეთ ახლა ვიზუალიზაცია თქვენი პარტნიორის, ვისაც ვაკეთებთ გაშლას, ვისაც დაგეხმარებათ ვიზუალიზაციაში, წარმოთქვით ამ ადამიანის სახელი. შეგიძლიათ გამოიყენოთ ასევე სურათი. ისე ძალიან არ უნდა შებრუნება, რომ კარგით ნახოთ რა ხდება ასეთი თქვენ ურთიერთობაში, რომ პირდაპირ მთვარე ამოგვივიდა, ხომ? მოკლედ გამოიყენეთ სურათი და ასე შემდეგ ვიზუალიზაციისთვის და დავიწყოთ, ხომ? განეწყვეთ გაშლისთვის, ჩემო კარგებო. როგორ არეულდაც მე დავიწყე გაშლა შესაბამისად და წამოგვივიდა პირველივე მთვარე, როგორც ჩანს ეს არის ურთიერთობა, რომელიც არის გაურკვევლობაში, დიდი კითხვის ნიშნის ქვეშ არის, აქ შეიძლება იყოს ძალიან ცეთი პრობლემები, ხომ? ურთიერთობაში რა თქმა უნდა შეიძლება აქ იყოს მაგიაც, ვიღაცებს შეიძლება მანდამაინც ცუდი კონტექსტით ნუ განვიხილავთ, მაგრამ აქ შეიძლება იყოს თქვა ბავშვის მოლოდინიც ასევე, ხომ? იმიტომ რომ თვარე ქალური ენერგიებია, შევხედოთ, ხომ? იმიტომ რომ აქ შეიძლება ოჯახში მატებაც იყოს, არც ეს არ არის გამორიცხული. მოკლედ ნახოთ რაზე არის საუბარი, მაგრამ ნუ მაინც ესეთი გაურკვეველ ურთიერთობებზე არის, ხო? კითხვის ნიშანი ურთიერთობაში. ალბათ ესეც დავარქმევ კიდევაც ამ გაშლას, ხომ? კითხვის ნიშანი ურთიერთობაში და ნუ ეს ყოველს სხვადასხვა კითხვის ნიშანი ექნება ურთიერთობაში, არა? და მე მგონი იდეალური იქნება. მაშ ასე დავიწყოთ, ამდენი მე მგონი შესავალში არ მელაპარაკია არასდროს. ვინც გაუძლო და მომის მინა ყოჩახთ თქვენ და ნახოთ ახლა სიტუაცია აქ როგორც ხედავთ, მართლაც გაურკვევლობა არის ურთიერთობაში, შეიძლება რაღაცა ცვლილებების მოლოდინი, სიახლეების მოლოდინი და ასევე დიდი ალბათობით უარყოფთ კონტექსტშიც თუ განვიხილავთ, აქ შეიძლება იყოს სიახლე, ესეთი თქვათ არა კარგი, ხო? და არა დადები, უარყოფითი სიახლე იყოს, ხომ? რა თქვენთვის რაღაც, რომელიც შეიძლება მაგიასთან ან ურთიერთობის გამორჩევებთან იყოს დაკავშირებული. კარგით, ნახოთ რა ხდება ახლა თქვენს ურთიერთობაში. ურთიერთობა, აჰა, როგორც ხედავთ, ნახეთ, ესე იგი გავიყავით შუაზე. ალბათ აქ ორი თხის პოზიცია არის, ხომ? შეხვდა ორი თხა ერთმანეთს გზაზე და ხიძე და არც ერთი არ უშვებს ერთმანეთს, ხომ? არც იქით, არც აქეთ და მაქსიმალურად ეჯიკავებიან ერთმანეთს, ხომ? რომელი გადავარდება წყალში. რეალურად სიტუაცია ესეთი არის. მე ვიტყოდი, რომ ალბათ მაინც ენერგეტიკულად მშვენიერი წყვილი გამოვიდოდა თქვენგან, მაგრამ თქვენს შორის არის მართლა ძალიან დიდი კითხვის ნიშანი, არის მართლა ძალიან დიდი პრობლემა. ნახეთ სიგნიფიკაციაშივე როგორი რაღაცა ამოგდის, ხომ? არის ჩამოკიდებული ადამიანი, არის მთვარე, შესაბამისად თქვენს ურთიერთობებში სერიოზული პრობლემები არის, ხომ? ანუ რაღაცა აჩერებს. თქვენ კი არ აჩერებს, თქვენ შორის არის ეს რაღაცა კედელი, გარდა იმისა, რომ პატარა თხები მყავხართ და
ესე ჯიუტა თაწვებით ერთმანეთს რქებით, ამის გარდა აქ არის ის მომენტი, რომ თქვენ შორის არის რაღაცა მესამე ძალა, რაც აჩერებს თქვენს ურთიერთობას. საინტერესოა, რას ფიქრობს ეს თქვენი პარტნიორი თქვენს ურთიერთობაზე. ძალიან დიდი შანსი და ძალიან დიდი ალბათობა არის იმისი, რომ თქვენგან რომელიმე იყოს დაოჯახებული, ან იყოს ოჯახური წინააღმდეგობა, ვინც არის სასიყვარულო სამკუთხედში, ნუ ძალიან გათამაშდება ეს მომენტი ამ გაშლაში, იმიტომ რომ აქ აშკარად თვითონ რას ფიქრობს ეს ადამიანი, ხომ? არის ის, რომ ეცეთ რა არის, ნუ როგორც ჩანს უმეტესობას ცოლიანი მამაკაცი ყავს ჩაფიქრებული, ან პირიქით თქვათ, ცოლები, ну, კაცი ცოლიანია, მაგრამ ან თქვენ ხართ საყვარლის პოზაში, ან ხართ მეუღლე, ხომ? იმიტომ რომ აშკარად სამკუთხეზე მიგვანიშნებს აქ, ანუ მესამე ადამიანი თქვენს ურთიერთობაში ნამდვილად არის. აქ ასევე ჩანს ოჯახის წინააღმდეგობაც და აქ შეიძლება იყოს ის მომენტი, რომ თუნდაც თქვათ, აი ეს მესამე ძალა რაც არის, არის სწორედ ის, რაც ოჯახი, რომელიც უშლის ან პირად ოჯახზე ვამბობ, ხომ? მეუღლეზე და იმასე არა, ხომ? დედა, мама და ძმა და ასე შემდეგ, რომლებიც უშლის და ასე ჩამდგარი არის თქვენს ურთიერთობაში შუაში და უშლის ხელს თქვენი ურთიერთობის განვითარებას, ხომ? რაღაც ახალ კალაპოტში გადაყვანას. ნახოთ თქვენი პოზიცია. თქვენი პოზიცია აი ამ თქვენ ურთიერთობაში მიმდინარე სიტუაციასთან დაკავშირებით როგორია, ხო? თქვენი პოზიცია. ნახეთ, აქ არის თელი სამი ეტაპი წარმოსული, ხომ? თქვენი პოზიციას. პირველი ეს არის ბედნიერი ქალი, ხომ? სადაც ძალიან ბედნიერად და გადასარევად გრძნობდით თავს, შემდეგ თქვენი გადიხართ ამ ურთიერთობიდან, ზურგით დგახართ ამ ურთიერთობასთან, ხომ? ნაწყენები ვართ, შეიძლება საერთოდ წასვლას ფიქრობთ. ბევრი თქვენგანმა შეიძლება თქვას, რომ აი უკვე იმ კონდიციაში ვარო, საერთოდ დავასრულა ყველაფერი და საერთოდ აღარ ვიფიქრო ამ ურთიერთობაზე და ასე შემდეგ, ხომ? იქნებ ხوارჯობია რომ წეტილი დავსვათ ურთიერთობაში და ასე შემდეგ დავიღალეთ, ხომ? და არის კიდე მომავალი ამბავი, სადაც ჩანს, რომ თქვენ, ანუ თქვენი პოზიცია ნახეთ, ეს იცვლება, ხო, კარდინალურად. ჯერ იყავით ძალიან კარგად, შემდეგ აქ სერიოზულად დაიღალეთ, გაწყენეს, გული გატკინეს, ბევრი კითხვის ნიშნები დადგა, ბევრი პრობლემები ვის გადაწყვეტა, ანუ პრობლემების წინაშე მთელი კასკადი არის პრობლემების თქვენს წინაშე და იმ წინაშე მოგიწევთ დადგომა და ამიტომ ზურგით დგებით თითქოს და შეიძლება უარსაც ამბობდით, ხომ? რაღაც მომენტში ამ ურთიერთობაზე და შემდეგ უკვე მოდის რა, რომ ისე ვიწყებთ ბრძოლას ამ ურთიერთობისთვის, ხო? ანუ თქვენი პოზიცია საკმაოდ ისეთია, რა ცვალებადია, ფარხმავს მაინც არ ყრით, ხომ? კარგი, საერთო ეს ნახოთ, იცით, აი რა ემთხვევა თქვენსა და თქვენს მიერ ჩაფიქრებული ადამიანის წარმოდგენებში, ხომ? თუნდაც იყოს პოზიცია, რა ემთხვევა. Ну, ერთ მნიშვნელოვნად ეხა ნახეთ. აქ დღეს საერთოდ რა ვიცი, ეხა თავისი ცვივა არკანები როგორც ხედავთ ჩემს გარეშე და აქ ფაქტია, რომ აქ არის ძალიან დიდი ემოციური კავშირი თქვენსა და თქვენს მიერ ჩაფიქრებულ პარტნიორს შორის. როგორი პრობლემებიც არ უნდა იყოს, როგორი წინაღობებიც არ უნდა იყოს. იქნება ეს პირადი ოჯახი, იქნებიან ეს მშობლები თუ სხვა რაღაც სხვა პრობლემები. ფაქტია, რომ აქ თქვენ შორის ემოციური კავშირი გრძნობები ნამდვილად არის. ხომ? ანუ საერთო რომ გითხე რა არის თქვენ შორის, საერთო თქვენ გაკავშირებთ ის, რომ თქვენ შორის რეალურად ემოციური კავშირი არის. მიუხედავად აი ამ ძლიერი ემოციური კავშირისა, ხომ, გრძნობებისა, არის მთელი კასკადი პრობლემების და წინაღობების თქვენს ურთიერთობაში. რას მოიმოქმედებს მოცემულ სიტუაციაში? სასწაულია. თქვენი პარტნიორი. საკმაოდ მძიმე სიტუაცია აქვს თქვენს პარტნიორს. აი თავისი შინაგანი გრძნობები, დამოკიდებულებები იმ სიტუაციის მიმართ ეხა რაც არის თქვენთან,
ხომ მას საკმაოდ მძიმე დამოკიდებულება აქვს, ამას ძალიან მძიმედ განიცდის. აქ მე არ გამოვხატავ, რომ ამას აგრესიითაც გამოხატავს, იცით? არ გამოვრიცხავ, რომ გამოხატავს აგრესიითაც. ასევე არის მეორე უკიდურესობა, როდესაც საკუთარ თავში იმალება, როდესაც საერთოდ გადის, შორს მიდის, შეიძლება საერთოდ ქალაქიდან გადიოდეს, შეიძლება სურვილი გაუჩნდეს, რომ სხვა ქალაქში წავიდეს. ანუ აქ არის ბრძოლა საკუთარ თავთან. ნახეთ, ანუ ეს აგრესია სიული მომენტი, ეს მოზღვავებული ნეგატიური ენერგიები მერე გადადის აი ესეთ ისე ნეგატიურ ენერგიებში, ოღონდ ეხლა უკვე უფრო ისეთში, ხომ, დეპრესიულ მომენტში. ანუ საკმაოდ მძიმედ გადააქვს თქვენს მიერ ჩაფიქრებულ ადამიანს აი ეს სიტუაცია, რომელიც თქვენ შორის არის, აი ეს პრობლემები, რომელიც თქვენ შორის არის. აი თანიცით როგორ არის აი სიტუაციას უყურებს, ნახეთ როგორ შორიდან ეხა თქვათ რომ დავაკავშიროთ, ხომ, უყურებს, ნახეთ როგორ შოლენ, აი ამ ცდილობს შორიდან შეაფასოს საკუთარი თავიც თქვენს და აი ის წინა აღდეგობები, ის პრობლემები, რომლებიც არის თქვენს ურთიერთობაში. აი ამ ყველაფერი ცდილობს, რა ეს ყველაფერი შორიდან თითქოს უცხო თვალით შეაფასოს. ანუ ერთგვარად რაღაც შეფასების მომენტი აქვს ეხლა. სხვათა შორის მინდა ვთქვა, რომ ვინც ეხლა მაგალითად მაგიის ქვეშ იყო მამაკაცი ან ასე შემდეგ, ხომ, ხომ და თქვათ შეეცადეთ, რომ ან მოხსნა გაგეკეთებინათ, განეიტრალება და ასე შემდეგ, ხომ, რომ გაგეთავისუფლებინათ თქვათ თქვენი პარტნიორი არ აქვს მნიშვნელობა ქალები თუ კაცები, იმიტომ რომ აქ მამაკაცებიც მისმენენ. აქ მე ვიტყოდი, რომ ვინც ამუშავებს ეხლა არის მამაკაცი იმ სიტუაციაში, რომ რეალურად ეხლა ხდება აი მისი რეაბილიტაცია, ასე თქვათ, ხომ, ესე დავარქვათ, რომ იწყებს რეალობის დანახვას და აი ზუსტად აი ეს ამპლიტუდა, ხო, როდესაც მისი ენერგიები აი ესე იწვიწრება, ხო, ხან აგრესიულია, ხან ჩაიკეტა, ხან პირიქით დეპრესიული გახდა და აი ამ განცდებს რაღაცნაირად მშვება, ხომ, გამოხატავს. ზუსტად ამით არის განპირობებული და მიანიშნებს იმაზე, რომ თქვათ აი ის რაღაცა მუშაობს, ხომ, ისაც თქვათ გააკეთეთ, მოხსნაზე მაქვს საუბარი თქვათ და განეიტრალებაზე, რომ რეალურად ალბათ მუშაობს. და გარდა ამისა, აქ არის კიდევ ის მნიშვნელოვანი, რომ მამაკაც ეხა უდგას ის პერიოდი, როდესაც ის იწყებს რაღაც რეალობის გააზრებას. ზოგადად იცით როგორ არის, როდესაც ადამიანი ძალიან ბევრ შეცდომას უშვებს სხვა ადამიანის მიმართ, პარტნიორის მიმართ, ოჯახის წევრის მიმართ, თუნდაც მეგობრის ან მეზობლის მიმართ, ხომ, ის წეიქცევა არასწორად და როდესაც დგება ის პერიოდი, რომ ადამიანი იწყებს აი ამ ყველაფრის გაანალიზებას, ხომ, იმიტომ რომ სინდისი ოხერი რაღაც არის, ხომ, ყველაზე უსინდისო ადამიანსაც ადრე თუ გვიან სინდისი აწუხებს ხოლმე. და შეიძლება ერთ ჩვენ ერთ დღეს მოკლედ მიიყვანოს იმ კონდიციამდე, რომ მართლაც ადამიანი დეპრესიაში ჩავარდეს თავისი საქციელების გამო, ხომ, ანუ იმდენად გაიაზროს უკვე, ხომ, ცხადი გონებით გაიაზროს, როგორი პრობლემების წინაშე დააყენა ურთიერთობა ან სხვა ადამიანი, როგორ მაგული ადკინა, არასწორეთ მოიქცა, როგორი არასწორი საქციელები იყო მის ცხოვრებაში. და აი ამას რო იაზრებს, მერე ბუნებრივია ადამიანში ეგოიზმიც იღვიძებს, იწყება აგრესია, ოღონდ არ აღიაროს ადამიანმა, რომ კიდამნაშავეა და არასწორეთ იქცეოდა, პირიქით აგრესიული ხდება ხოლმე და ასე შემდეგ. მერე ის დეპრესიაში აგდებს ის მომენტი, რომ რეალურად მას უკვე გააზრებული აქვს და სინდისი ჭამს, ხომ, რომ არასწორეთ მოიქცა, ხომ, თუნდაც თავის პარტნიორთან. ახლა პარტნიორზე ვსაუბრობთ, იმიტომ რომ კონკრეტულად ჩვენ ახლა ვსაუბრობთ იმ ადამიანზე, რომელიც ჩვენ ჩავიფიქრეთ აქ, ხომ, ანუ ამ ყველაფერს ჩვენ ახლა ზოგადად არ ვამბობთ, ხომ, კონკრეტულ ადამიანზე ვსაუბრობთ და აი დაახლოებით ესეთი მდგომარეობა აქვს ამ ადამიანს, ხომ, ძალიან ესეთი საინტერესო დღეს ეს დასწრაც გადასარევად მუშაობს, მინდა ვთქვა. იშვიათად ვახ. აქ რაღაც გადაწყვეტილებებს მიიღებს ეს ადამიანი. ან ძალიან ნახეთ, თუ ადამიანი კარგი ხანია არ ჩანს, ან დიდი ხანია ელოდებით, რომ მისგან რაღაცა ცვლილებები იყოს, ხო? და ძალიან ისე ამოდის, ხო, გეუბნებით, აი ეს მესამე პირები ურთიერთობაში. ძალიან მოულოდნელად მიიღებს გადაწყვეტილებას, ძალიან მოულოდნელად ამოქმედდება ეს ადამიანი, ძალიან მოულოდნელად გადადგავს ნაბიჯებს და შეიძლება რო არც ელოდებით უცებ ისე მოუბრუნდეს, რო არც ელოდებით ისე მოულოდნელად მიიღოს გადაწყვეტილება, ხომ?
იმიტომ რომ აქ არის სტაგნაცია, აქ არის გაჩერებული ყველაფერი, ხო, აი ესე თბასავით არის და არა არც ცუდისკენ მიდივართ, არც კარგისკენ მიდივართ, სტაბილურად მძიმე მდგომარეობაში ვართ, რეანიმაციაში ვწევართ, ესე ვთქვათ, ხო? ძალიან მიყვარს ხოთაშორის ესეთ შედარებებს რო აკეთებ, არ ვიცი რატომ, მაგრამ ნუ აი რაღაც ესეთი მდგომარეობა აქ ურთიერთობას და ა თითქოს აი ხა კომიდან გამოვა ეს ადამიანი, რაი რაღაცა მოქმედებას გააკეთებს, რაღაცას ცვლის, მაგრამ ნახეთ, დიახ, ეს ურთიერთობა სწორედაც რომ ეხება, სწორედაც რომ ეხება სწორედაც ეს ცვლილება, ხო, მისი მოქმედება სწორედაც რომ ეხება სამ კუთხეს, აი ამასთან დაკავშირებით მიიღებს გადაწყვეტილებას. უმეტესად, რა თქმა უნდა, შეიძლება ეს ხოლმეზეც რეზონირებდეს, მაგრამ უმეტესად აქ რეზონირდება იმპირებზე, ვისთანაც თუნდაც ოჯახური ურთიერთობა იყო, ცოლქმარი იყვნენ და დაშორდნენ, ან იქ ძალიან სერიოზული პრობლემები აქვს და ძალიან ძალიან რეზონირდება მათზე, ვინც არის სასიყვარულო სამ კუთხეში, ან იცით რომ თქვათ კიდევ სხვა ქალი ყავს, ხომ ბუნებრივია სასიყვარულო სამ კუთხედია, როდესაც ურთიერთობაში მესამე პირი ერევა. აი ზუსტად აი ამის ამაზე მიიღებს გადაწყვეტილებას. ყოველ შემთხვევაში მისი შემდგომი ნაბიჯები ეს იქნება. იმიტომ რომ როგორც ჩანს, აი ესეთ არც აგრესიულ, არც დეპრესიულ, არც ადმებულ მდგომარეობაში ეს ადამიანი დიდხანს აღარ გაძლებს, ხო, გულისხმობ ადამიანს, რომელიც თქვენ ჩაიფიქრეთ. აქ მიიღებს მოულოდნელ გადაწყვეტილებას. მოულოდნელად დაიწყებს მოქმედებას. ეხა ნახეთ. არა აქვს მნიშვნელობა საყვარლები ხართ ამ გაშლაში თუ მეუღლეები. ყოველთვის ერთნაირად გათამაშდება ეს სიტუაცია და არის ის, რომ ეს მამაკაცი ოჯახიდან წამსვლელი არ არის. ოჯახიდან წამსვლელი არ არის. ყოველი შემთხვევისთვის შეიძლება მისი გადაწყვეტილებაც ამას უკავშირდებოდა, რომ ფიქრობდა, რომ ოჯახიდან წასულიყო, ფიქრობდა, რომ თქვათ, სხვასთან დაეკავშირებინა თავის ცხოვრება, თუ საყვარლები ხართ შეიძლება თქვენთან, მაგრამ გეუბნებით, რომ ამ ეტაპზე ეს ადამიანი ოჯახიდან წამსვლელი არ არის, ხომ? მას ძალიან გაუჭირდება აი ვალდებულებების დათმობა, რაღაცა როდესაც ამაზე ფიქრობ, თითქოს სიცარიელეს უტოვებს, რაღაც ძალიან დიდი სიცარიელე რჩება და ამიტომ ნამდვილად რომ ეს ადამიანი ოჯახიდან წამსვლელი ვერ არის. წასული თუ არის შემოკარგება უკვე, ხო, მას უკვე უნდა მოსვლა და არის ძალიან ბევრი დაბრკოლებები, ანუ თუ გაგშორდათ, წავიდა, არ გეკონტაქტებათ, აქ ძალიან ბევრი დაბრკოლებები არის და სანახავი არის. პირველ რიგში ის, რაც თავში დამოგვივიდა და ეს არის მთვარე. აქ შეიძლება იყოს ერთი პრობლემა, რომ ვიღაცამ ვიღაცას შვილი გაუჩინა და მაგით ყავს დაბმული, აქ ასევე შეიძლება იყოს, რა თქმა უნდა, მაგია აი მიზეზებში. იმიტომ რომ საკმაოდ ისეთი სპეციფიური გაშლა გამოდის რაღაცნაირად, თითქოს აი ვიღაცაზე ძალიან მორგებული არაფართო მასებისთვის და სხვათაშორის ძალიან უნდა ლაპარაკი ამ ადამიანს, როგორც ჩანს, იმიტომ რომ დღეს ხტება კარტები. არკანები თავისით ხტებიან და რაღაცის თქმა სულ უნდა. მის თქმა გინდა. მითხარი. რა გინდა რომ უთხრა აი ადამიანს, რომელიც ახლა ზის და შენსგან ელოდება სიტყვებს, რა გინდა რომ უთხრა? დავიწყოთ ახლა, ნახეთ. ნახეთ როგორი არკანები ამოგვივით. ორიანები და ათიანი პენტაკლი ოჯახი. ნახეთ როგორი რაღაცა ამოვიდა. ადამიანი რის თქმა უნდა, მე მოკლედ ვიტყვი ძალიან. მოკლედ ლაკონურად გასაგებად. მე მინდა გადაწყვეტილების მიღება. ვიცი რომ გადაწყვეტილება მისაღებია, მაგრამ მე ეს არ შემიძლია. და ასევე
ამბობს იმას, რომ მას არ შეუძლია ოჯახის წინააღმდეგ წასვლა. თუ ვართ ოჯახის წევრები, მეუღლეები, ადამიანები, რომლებიც დიდი ხანია ურთიერთობაში ვართ, იმათთვის ვამბობ, რომ ეს ადამიანი თქვენგან მაინც არ წავა საბოლოო ჯამში, ეს ადამიანი თქვენგან ვერ მიდის, ეს ადამიანი საბოლოო ჯამში თქვენგან. თუ ვართ მესამეები, იცოდეთ, რომ მაინც ეს ადამიანი ოჯახიდან ვერ მოდის, ხელფეხშეკრულია. ვდებით? ანუ აქ ძალიან ისეთი ნიუანსებია და ძალიან ბევრი მომენტი არის, მათ შორისაც კი, როდესაც მეუღლე ყავთ ჩაფიქრებული, ხომ? ძალიან კარგად იცის მან, რომ გზაზე უნდა წამოვიდეს, ვინც დაშორებულები ხართ მეუღლეებზე, ვამბობ, ვინც დაშორებულები ხართ. ძალიან კარგად იცის, რომ უნდა წამოვიდეს, ძალიან კარგად იცის, რომ დრო არის გადაწყვეტილება მიიღოს და არჩევანი გააკეთოს, მაგრამ არ შეუძლია. ეს არჩევანი აუცილებლად ოჯახს უკავშირდება, აუცილებლად გულისხმობს იმას, რომ მას უნდა ოჯახში მობრუნება, იმიტომ რომ მას აი შეგრძნება ხომ ქვეცნობიერში, გაფიქრებაც კი იმისი, რომ ის ოჯახის გარეშე არის, მას ძალიან დიდ სიცარიელეს უტოვებს. ძალიან ძალიან დიდ სიცარიელეს უტოვებს და მისთვის ეს ძალიან რთულია. აი მართლაც ახლა თავშიც ჩვენ როგორ ვთქვით, რომ კითხვის ნიშნები ურთიერთობაშიო, ხო? დაახლოებით კი არა, ზუსტად ეს გაშლა გამოვიდა თავისით, ხო? იქ სიგნიფიკაციაც თავში ამოგვივიდა. დიახ, აქ შეიძლება იყოს მაგიაც, დიახ, აქ შეიძლება იყოს, სადაც მაგია არ არის ის, რომ ვიღაცამ ვიღაცას შვილი გაუჩინა, ვიღაცამ ვიღაცას არ უნდა თავისი ოჯახის მიტოვება. შეიძლება მას თავის მეუღლის მიმართ გრძნობები არ ქონდეს, მაგრამ სინდისი აწუხებდეს, თქვა, თავად პასუხისგებლობა თავისი შვილების მიმართ, პასუხისგებლობა თავისი არჩევანის მიმართ. ხვდებით? საკმაოდ რთულ სიტუაციაში არის ამოსული აქ ადამიანი. ემოციები არის, გრძნობები არის თქვენ შორის, ხომ? იმიტომ რომ დავსვი ჩვენ შეკითხვა, გამოგვივიდა კიდევაც თავისთან მოხდა იქაც, რომ რა გაკავშირებთ თქვენ, ხომ? ანუ ორივეს ერთად ერთდროულად რა გაქვთ საერთო? იმასაც და თქვენ ჯერ იმისი ნახეთ, მე თქვენ ნახეთ და ორივეს ერთად რა გაქვთ საერთო და ორივეს ერთად ამგივედაც გრძნობები, ხომ? სიყვარული და გრძნობები. კი, ეს ყველაფერი არის. მაგრამ არის დაბრკოლებები, ხომ? მე ერთადერთი ახლა აქ რაც შემიძლია დავამატო, ნუ საჯარო გაშლა არის ჩემო, ძალიან რთული აქ ძალიან დიდ დეტალებში ჩასვლა, იმიტომ რომ ვიღაცას ძალიან შეიძლება მოერგოს სიტუაცია და მერე მიყვეს და ჩათვალოს, რომ რაღაცა დამატებით ისე ვერ არის, როგორც უნდა იყოს, ხომ? და ენდოს ჩემს იწყებს, მაგრამ არა, ესე არ უნდა გავაკეთოთ ხოლმე. ერთადერთი ახლა ნახავ აქ. ეს შეიძლება გავაკეთოთ მხოლოდ პირად გაშლებში. ნახოთ, რაზე მელაპარაკები მთვარე. მაგია. რა თქმა უნდა, 4 ინტენსივიც. რა თქმა უნდა, მაგია. ძალიან დიდი შანსი. აქ არის ძალიან დიდი სტრესი თვითონ ადამიანისთვის. მოდი მარტო დავაბრალებთ მაგას. აქ არის ძალიან დიდი სტრესი ადამიანისთვის. თვარე გველაპარაკება ჩაკეტვაზე, თვარე გველაპარაკება ადამიანზე, რომელიც მოდის, მაგრამ რომელსაც აჩერებენ და რომელიც ბევრ რაღაცეებზე უარს ამბობს ძალით. და ძალებით ამბობს ბევრ რაღაცეებზე უარს, ხომ? და ოთხიანიც ახლა როგორც წესი არის რა, რომ რაღაცა შეზღუდვებში არის ადამიანი. კარგი, და ესეთი გაშლა გამოგვივიდა დეტალური გაშლისთვის, ხომ? უნდა მომართოთ პირადად WhatsApp-ში ან Viber-ში 511 13 18 18. ძალიან გთხოვთ, არ დამირეკოთ, მომწერეთ, გიპასუხებთ ყველას. ასევე ჩემ Facebook გვერდის Messenger-ში შეგიძლიათ მომწეროთ და იქაც ყველას გიპასუხებთ. პასუხოთ, არავის არ დავტოვებთ, თუმცა ნუ მირეკავთ ხოლმე, მე სიმშვიდეს და კეთილდღეობას გისურვებთ.